კიდევ ერთი დაჯარიმებული ნოდარ ჯავახიშვილი კი ჯარიმის გადახდას არ აპირებს. ბანკ ქართუს პრეზიდენტი ამბობს, რომ სასამართლომ უკანონო გადაწყვეტილება გამოიტანა და ამით სახელმწიფოს ნება კიდევ ერთხელ გამოხატა. საქალაქო სასამართლომ აუდიტის სამსახურის მოთხოვნა პარასკევს დააკმაყოფილა და ქართუს ხელმძღვანელი 85,000 ლარით დააჯარიმა. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ჯავახიშვილმა სააპელაციო სასამართლოში უკვე გაასაჩივრა. ის აცხადებს, რომ მოსამართლემ არ გაითვალისწინა მტკიცებულება, რითაც ის საკუთარი პოლიტიკური შემოწირულობის წარმომავლობას ამტკიცებდა. ეს არის აბსოლუტურად უკანონო, აბსოლუტურად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება აუდიტის სამსახურისა და შემდგომ ეს უაპელაციო დაადასტურა ქართულმა სასამართლომ. და როდესაც იყენებენ ბრალდებას, ვთქვათ, კანონის გვერდისავლით მოახდინე რაღაცა ოპერაცია, მინიმუმ კანონი უნდა მიუთითონ, მინიმუმის ნორმა უნდა მიუთითონ, რომელიც დავარღვია და ფაქტი უნდა იყოს.